ცალთაკ ყოველთვის საახალწლოამის გისურვებ. მხიარულს და საჩუქრებით სავსეს. მოკლედ ყველაფერი კარგად დავათვალიერე და გავარკვე დაახლოებით ორი კვირა საახალწლო ამინდია გამოცხადებული. შეგიძლიათ ბევრი იმხიარულოთ, იმღეროთ, იცეკვოთ და საჩუქრებით მიიღოთ და ბევრი თბილეული მიირთვათ. თოვლი ანალა ანარა, თუმცა რა მნიშვნელობაა, გარითხომ ახალი წელია. აჰა, შენ თოვლი. გირჩევთ წახვიდეთ იქ სადაც ხიარულება კინოში, თეატრში, მეგობრებთან. კინოთეატრ ამირანში 2 იანვრიდან გამოდის სათავგადასავლო ტრილერი ბავშვებისთვის და მოზრდილებისთვის, ავატარი და საშობაო ზღაპარი. ორივე ფილმი ტელესკოპულ კინოფორმატშია. შედიხართ, იკეთებთ სათვალეებს და უყურებთ.